სანამ ვიდეოს დავიწყოთ, მეგობრებო, მინდა ერთი არხი განახოთ. ანუ ფეხბურთზე იღებს და ქვია ყველაფერი ფეხბურთის შესახებ. ანუ ფეხბურთის კონტენტი აქვს. აი როგორც ხედავთ, აი აქ. აი ნახეთ. ანუ ხომ იხდით რა? ფეხბურთის ისინი თხოვნა იქნება, რომ გამოიწერთ არხი, ჩართოთ ეს რინგი, ბელი, რაც ქვია და დავლაიქოთ ვიდეოები. აი ეს. და არა ხა მოდი გადავიდეთ ვიდეოზე. მოგესალმებით მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ Fortnite-ს და დღეს მე მიდივარ სნობიში. ნახევარ სნობი დაფარულია თოვლით და ნახევარი არა, კაი რაღაცა. ნახევარი ისა. გარიერა. ეს ისა, ტაქტიკალი კაია, ტაქტიკალი მეყვარს. თან ნახეთ სასილამაზეა თოფებზე. ირე კაი დაამატეს მიხვდნენ. CS:GO-ს ნაირია და რა. ხან ნახეთ. ოუ. ეს არა რა მოხდა რა. ახ თავი ნანა დაიწყოს, მიდი ერთი გადირა. აუ მე სხვა რამე მეგონა. ал მეგონი არავინ არ დაშო რომელიც არ ვარგა. კი, მაგას ვიტყვი რა. მაგრამ არავს მოიხოდებ ნელ-ნელა და რავი რა. სტავლიო არ ამ დაულდები. კი, კი, მიჩენია, მიჩენია, რა თქმა უნდა. ჰელო, უთხარი ხალხს მაშინ. გამარჯობა. გამარჯობა, არა დაუკნი. რო არის მსჩენი ხო? შეგი მეგობრებო, რაღაც უდი ამები მაქვს რო გითხრათ, უდი ამები რა გიშეს ვიცოდი, მაგრამ ჯერ გეუნებოდით, ასე რომ ახლა გეტყვით. აუ ეს кайი. ანუ იცი რა არის? ანუ შეიძლება თქვენ ჯაჟი რა არის, მაგრამ მე შეიძლება ვერ გავსტრიმო. მე შეიძლება ვერ გავსტრიმო ისა. შაბათკვირას. შეიძლება, ანუ არ ვიცი ზუსტად რა არის, რომ რავი რა. და რატომ აღარ გეტყვით? ვისაც ანუ თუ შევეცდები რომ ანუ შევეცდები რომ გავსტრიმო რა და თუ გამომია გამომიო. მაგარია სნაიპერისთვის. აუ რავი პოვე. აი ხან ახეთ რას ვიზავ? ამას დავლევ ეგრევე რა. ამას ვერ რა დავლევდები ოდის ვიპოვე ხან ამას. ანუ მე ტაქტიკალი მაინც მიჩერე დავიტოვა. იმიტომ რომ რამე რო იყოს მე რაც წავიდე, ანუ ძრაფა დაიშეს. ვა ეს სილამაზეა. ანუ ხომ ხდით რა. ისე სახლებიც რომ მოერთოთ მაგარი იქნება, მაგრამ სამწუხაროდ არ არის. ანუ ახალი წესის მორთული. აუ რამდენი სნაიპერი რა არის? ისე ბევრი უკეთესი ლუთია ამ სეზონში, თუ შემეკითხებით ხა? აი მე გეტყვით რომ უკეთესი ის არის ლუთი. იმიტომ რომ ისა იმიტომ რა, ანუ ხო რა, ბევრი ლუთია. კაი ლუთიცთან. და ბევრი ნუბი დაემატა ისე. აუ მთელი სახლი ჩემი გასალუტია რა არის? აი ვიცოდი რომ ესეთი ამომივიდა და რუკა ნახე, აი საერთოდ არ ჩანს რა. აი მანქანა დაგჭირდება, მედია, იქით მხარესაც იქნება თუ არა და მე უნდა მოვიდეთ უკან. აუ ეს არ ვიცი რა, რა გავაკეთო ხო?
Ai, iki tane mi ne kadar mı çoğar? İş arminda. Kanser mi konu verga ulta olsa öyle saks. Aslında tuman kan sütü var duşa uyuz ava. Ora gada olur duşa şey uyna var uyuz. Ау, ეს მისია მაგ დაიცა. Ау, ეს კი მინდა რა ვაო. შენი რა, რანაირად არის? აი მოდი ამ თავს წავედი მაქინა. Man kann mir die ich nehme. Oh. Ah, mein Gott, ich habe ja Holz, da ist er. Ay, au, so ein am Heller, au, au, knet so was. Nach ich bitte am Heller. Ჯორამ ხელა ზონა რა არის? ეს ზონა აი მინი რუკაზე ნახე. აი იყო რა. ან ჩვენ ვერ გავულტე, მაგრამ არა უშავს. ხაკი წავედით. ახლა ვინმე თუ იქნება ძალიან პრო და ეგეთი დამთავრებულია ჩვენი ამბავი, მაგრამ უმეტესობა უკვე ნუბები არის რავი. უმეტესობა არა, მაგრამ აი რილი, ხა რილი. აი მართლა რილი. აი ხა ვაში მჭიდე, მაგრამ ნავი არა უშ. ესოდი მაგრამ არ გაურისკე რა ნუბი არ ჩანდას რომ ცოტა მანქანას აღვიძე წავედი რა არა შენი ატარე აუ სკაიჩიეს ახლა რა არ მინახარა ზეთი აუ ეს მგონი რა საათ აუ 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 ის ვინ იქ თქეთ აუ ნაღამ დამადო აგე აუ თვითონავი აუ რა რები ა სადა ხარ აბა გამოჩდი აუ შენი რა თუთიდია და სადაც შეგეშინდება ადამიანს და მატერიალს არ მაქვს გინია ვარ
it was down in a hill or so. Oh, now we die, Hamid. Now, Chungi water. I walk not here, Lutage. Did you ever pay me? Ah, Tanis. Ah, that was. Wait a minute. Hey! I agree, Makudi. I say it's how you got to. I'm as good as one will be oriented. That's me that. I'm a stall of that. What did you sell? Some tell you, huh? I was just a drag of it. I was my only salary with his machine. That's how you. That water. Oh, Jimmy. I really hoist. That's one. I wish mine some. I go walk it him. So I'm on glass. I want me go. I man can. I run up here. I want to change. I'm out. Idi. Oh, what? I'm sorry. What? Ah, Ira bandage. Be at work. I'm over here. Ah. Outro. Fortnite. Outro. Oh, what? Oscar Cliff Shinny. This game is doo doo. I got the option. I I don't know what to do. It's empty. It's too chamberly. Ram, man, can I raw it? It's too dawa. It's hard to ram it. Rome. So Ram, are we seeing a stream? Is it Shemleg? I'm Shabbos too. Make me stream. Is it too? Are we seeing? I know. We're all about it. Brats. I'm not doing. I'm not doing. I'm not doing. So Ram, raw it. But I got to out my goal. But I'm not going to Shemleg video. Ciao, ciao.